წესი ეს არ დავარღვევთ. ბარდიულს არ გადმოვა. მზის ავანახულთან არ სიტყვას ვიძლევით. ბატონო? მზის ავანახულთან. ბარდიულს არ გადმოვა. არა, იმის და ჩვენ გვაქვს ეს არა. მზის ავანახულთან არ გადმოვა. აი ხალხი დასევნოთ ახლა ძალიან. იქიდან მოდიან, ხო? არ ვიცი, შეიძლება სადღაც შეხვდები. დაჭი ჩემს. გაგა, მოდი აქ. გამარჯობა. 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 ჩვენ ჩაკეტილი გვაქვს ეს. შენი უფლება იზღუდება? უნდა გამოვიდეს ხალხი დადის ნახე რამ. არა, გავიგე, მაგრამ შენ ხედე არც ხალხი დადის და არც არ გადავა. როგორ არ გადიან კაცო? ბარდიულზე დავიგებთ. რაღაცა მომისმინეთ. მე მგონი ესე იგი ნორმალურად გესაუბრებით. კი, ბარდიულზე დავჯდები და არ დავარღვევ. კორექტულად საუბრობ და ყოველ კორექტულად გადავდებით. ბავშვო, ბარდიულზე ავიდეთ ავედით ტროტუარზე ყველანი, ავედით ტროტუარზე. ჩვენ ყოველთვის კორექტულად ვიქცევით, კორექტულად საუბრობთ, ყოველ ბატონო. ხო. პლაკატი ხო გადავიღებ და ავალ. ხო. ბატონო ზურა ეხლა. რა მის ისე ვარ, რომ სახეებს ნუ დაფარავთ რა, ისე ქენით. მე ჩანტაში მივიდე. ნო, გადაღებული. დაჟე მანდატს ამიცადე. გადაღებული. ეს შეგიჩენით ეს ვისთან არის? ცოტა ესე შეიძლება. მეგობარო, აბრძანდით, აბრძანდით. გადავიღებ და ისა ხელმძღვანელი ვინ არობთ ხო ერთი რაღაც ისა ზევით ავწიეთ თორე აქ ვერ გამოვაჩენთ. აი ასე დავიკავეთ. კაცო, პლაკატზე ფარები შეიძლება ჩაიწერო. ბატონო. ხო. ფარნო, რა შენ დადექი ეს მაღალი ხარ და. რა სანამდე ავწიო არა მაგ ეს სიმაღლე და რა პრობლემაა სამი პატრულის თანამშრომელი რო გაიწიოს გვერდზე. კერძო ტერიტორიაზე არ ვართ, ასე რომ გვაქვს უფლება სადაც გვინდა იქ. არა, არა, ძალიან რა. ჩვენ აქ იმიტომ ვდგავართ, რომ გამოვლენ დავანახოთ პლაკატი. ნახე შინაარსი ნახე ამ პლაკატის რა. არა, არა, ესე იგი არა, რა ძალიან რა. ეს ნუ კრავ ძალიან რა. ნუ მავიწროებთ ესა, უბრალოდ ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ აზრს, რომელიც უფლებაც გვაქვს რა. აქ არის გამოსასვლელი ჭიჭკარი. მე რა არ შევავდები. არა, არა, ერთი წუთით, კაცო, აქ ჩვენ მშვიდობიანი აქცია გვაქვს მშვიდობიანი გადადით. არა, არ გადავალ, აქ ვართ ჩვენ და აქ გამოვხატეთ არ ხებით დაგვინახეთ, ანა პლაკატი გვიპოვია ერთ. აწიეთ მაღლა რა, რომ კარგად გამოდის. არ დაიძრათ ადგილიდან ვაფშე. არა, არ დავიძრათ არავინ ადგილიდან. ნუ მომიწოდებთ პატივცემულო, იმიტომ რომ მე არ ვარღვევ წესს რა. მე მაქვს ამის უფლება რომ აქ ვიდგე და ნუ მომიწოდებთ წინიდან, იქიდან გადასვლაზე რა, ძალიან. არ გავწევთ, ოღონდ გადადით. რატო პატივცემულო, ვარღვევ რამე? კარგი, არ ვარღვევ არაფერს. ნუ მომიწოდებთ. გადადით რა იქით არა, არა, ხელს ნუ უმკრავ, რა ძალიან. რამოდენიმეჯერ უკვე გითხარით. ხო, მაგრამ ნუ უმკრავთ ხელს. რატო ჯიკავთ? რატო პატივცემულო? პოლიცია რო გეუბნება? ხო, მაგრამ კანონს ვარღვევ? კი, არ ვარ. რომელ კანონს? წაწერი, რომელ კანონში წერია? რომელ კანონში წერია? გამოხატვის. ვერ გავწერ. სიტყვის გამოხატვის როგორც შენ ასრულებ სამსახურებრივ მოვალეობას, ისე მე ვასრულებ. მე უფლება მაქვს ვიდგი აქ და გამოვხატო ჩემი პროტესტი. აბა რა, ბარდიულზე ვბრალ არ გვაქვს არაფერი. მაშინ კანონიერ საბუთს წარგვიდგინეთ, რომ აქ არ შეიძლება დგომა და კი ბატონო. პლაკატი გაშალე. არ უნდა ესე რა, გადა. პლაკატი გაშალე. არ უნდა ესე რა, გადა. პლაკატი გაშალე. არ უნდა ესე რა, გადა. პლაკატი გაშალე. არ უნდა ესე რა, გადა.